წუხელ სიზმარში აფხაზეთი ვნახე წუხე სოხუმში ვიყავი თითქოს ვაიმე ვისაც კიდა უძახე ხმა არავინ გამცადა ვერავინ მის ხმა მაღლა ვეძახდი ჩემს ეჭაბუკეს არავინ ისმენდა ჩემს გულწრფელ ძახილს მერცხალს დაנגრეოდა ერთოზე ბუდე ხარივით ბღაოდა ეს ჩემი სახლი ჭიშკარს მივაწექი და ვერ გავაღე უნდობლად მიცქერდა ალბათ ეზო ცრემლი მორეოდა სისხლის ფერუ ვარდებს ასე უბრალოდ და უმიზეზოდ სიცხისგან ენა მიხმებოდა ეზოში ღეროდა წყარო გოგონა გამოვიდა ჭიქა მომაწოდა წყალი მიირთვიო უცნობო მგზავრო ჭიქაში ლაჟვარდ ცეკვავდა ლურჯი შუბს ხსნიდა ამაყიოდა სურათი თუ გაცოცხლდა ფიქრობდი გულში ოდის სურათი უბეში მქონდა დინარე რაშავდას მღეროდა ისევ დამზე უკოცნიდა ფაფარს ჭიშკარ დაკეტი ლეზოსთან ვიდეკ დუმილით გავცქეროდი თაბარს რა ახლოს იყო ჩემი ნაკვნარი ჩემი სიყვარული და ტკბილი ნანა რატომ არ იღება ჩემი სახლის კარი ნუ თუ ვეღარ მისნეს განა ნუ თუ აფხაზეთ მაცრემლი რომ მადინა არ კმარა თვალებს რომ გამკრა ბინდი შენ ხომ ვაშკაცი ხარ ჩემო აფხაზეთო სიზმრად ერთი წუთით მაინც შემირიგდი ისევ შემირიგდი თქვენიანი მქვია ხმა მაღლა გავძახე სახლსა და მინდორს ეს ძახილი არავის შეუტყვია ხმა არავინ გამსადა ვერავინ მისნო მე რე ავტირდი და თავში წავეში სულ ჩამოვიხოკე სახე ასე მე ბევრჯერ დავიცინე და სიზმარში